მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო, მე გახლავართ თემურ ბუაძე, ჩვენ ვაგრძელებთ საღვთისმეტყველო საუბრებს. დღეს ჩვენი სტუმარია თბილისის წმინდა კვირიკესა და იულიტას ტაძრის ღვთისმსახური დეკანოზი ზურაბ ჭედლიშვილი. მამა ზურაბი დღეს ისაუბრებს სამყაროს წარმოშობის ერთ-ერთ ყველაზე გავრცელებულ კოსმოლოგიურ მოდელზე, ეგრეთ წოდებულ დიდაფეთქების თეორიაზე და ასევე დარვინის ევოლუციის თეორიაზე. ბუნებრივია, მამა ზურაბი შეეცდება ეს თეორიები განიხილოს ბიბლიური თვალსაზრისით. მამა ზურაბ, ძალიან დიდი მადლობა ჩვენს გადაცემაში მონაწილეობისთვის. მადლობა მოწვევისთვის. სანამ ზემოთ ნახსენებს საკითხებზე დავიწყებდეთ საუბარს, მინდა ერთი ზოგადი ხასიათის შენიშვნა გავაკეთო, ალბათ რომელსაც თქვენს დამეთანხმებით. ეკლესიის და მით უმეტეს ჩვენი გადაცემის კომპეტენციაში არ შედის წმინდად მეცნიერული თეორიების კრიტიკა და კორექცია. ჩვენი სურვილია განვიხილოთ ჰიპოთეტური, მე მინდა ხაზი გაუსვამ სიტყვას, ჰიპოთეტური მეცნიერული მოდელები სამყაროს წარმოშობისა და ევოლუციისა, რომლებიც წინა მეცნიერული ფაქტების არაერთგვაროვან ინტერპრეტაციას ეყრდნობიან. მეცნიერების ისტორიიდან ვიცით, რომ ასეთ მოდელებს ხშირად უარყოფდნენ, ან ისინი საჭიროებდნენ სერიოზულ არსობრივ კორექციას. დღევანდელი საუბრის მიზანია განვიხილოთ, რამდენად თავსებადია თანამედროვე მოდელები ბიბლიური შესაქმნის თხრობასთან, არსებობს თუ არა შესაქმის ექვსი დღის ისეთი ინტერპრეტაცია, რომლის დროსაც კრეაციონიზმი პირდაპირ კონფლიქტში არ შევა ამ თანამედროვე თეორიებთან, არსებობს თუ არა მეცნიერული ფაქტები, რომლებიც მიანიშნებენ ბიბლიური ვერსიის უპირატესობაზე, განსაკუთრებით თუ საქმე ეხება მზის სისტემის ასაკს, ან კიდე საყოველთაო წარღვნის არსებობის ფაქტს. ვისაუბროთ იმაზეც, რამდენად თანმიმდევრული და სრულყოფილია წინათ მეცნიერული თვალსაზრისით ეს თეორიები. პასუხობენ თუ არა ისინი ყველა კითხვას, ან არსებობს თუ არა წმინდათ მეცნიერული ფაქტები, რომლებიც ეწინააღმდეგებიან სამყაროს წარმოშობის ბიბლიურ ვერსიას. და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. როგორც თავად კარგად მოგეხსენებათ, მამა ზურაბ, დღესდღეობით არსებობს რამოდენიმე, მე მინდა ხაზი გაუსვა, ზოგჯერ ერთმანეთის გამომრიცხავი მოდელები სამყაროს წარმოშობისა, როგორც უკვე აღვნიშნეთ, ყველაზე გავრცელებული გახლავთ ეგრეთ წოდებული Big Bang-ის, ანუ დიდი აფეთქების თეორია. ჩვენი ტელემაყურებლებისთვის საინტერესო იქნება აგეხსნათ, რაში მდგომარეობს ამ თეორიის არსი და რა მეცნიერულ ფაქტებს ეყრდნობა ეს მოდელი. იახ, მოგახსენებ, ზოგადად მეცნიერება არის განვითარებადი. ის ყოველთვის პროცესში არის ვითარება, მიმდინარეობს, უფრო მეტი ცოდნის შეძენა ხდება და ამ ცოდნაზე დაყრდნობით ისინი აკეთებენ გარკვეულ დასკვნებს. ამიტომ არ შეიძლება რომ მივიჩნიოთ, თქვათ, რომ ეს სრული არის და დღევანდელ დღის ცოდნაზე დაყრდნობის შემდგომ ის კიდე არ შეიცვლის ახეს და უფრო სხვა ინტერპრეტაციას არ მოგცემს. ამიტომ დღევანდელი ცოდნიდან გამომდინარე უბრალოდ კეთდება ეს ერთ-ერთი ვერსია ასეთი, რომ ეს იყო შეიძლება და წარმოშობილი იყოს სამყარო. ესე იგი ყველაზე უფრო დიდი შეფერხება არის საერთოდ არარსებობიდან არსებობაში მოყვანა და ამაზე ყველაზე უფრო ვრცელი და დიდი ნაშრომები კეთდება და უფრო მეტი არის ვარაუდები თუ როგორ შეიძლება და წამოსულიყო ეს ყველაფერი, იმიტომ რომ რთული არის ადამიანის გონებისთვის ახმა გააზრება იმისა, თუ როგორ შეიძლება არაფრიდან წამოვიდეს ეს ყოფიერება. ერთ-ერთი ვერსია სწორედ არის დიდი აფეთქების თეორია. აქვთ გარკვეული ცდის დონეზე რაღაც მიღწევები და არის ასევე უბრალოდ ლოგიკური მსჯელობის მიღწევები. და ერთ-ერთი მთავარი ეტაპი, რომელიც არარსებობიდან არსებობაში შემოდის სამყარო, არის სწორედ ის, რომ პირველ ეტაპზე, რასაც ისინი მიიჩნევენ სამყარო, შეიძლება ყოფილიყო ორ განზომილებიან ყოფიერებაში, რომელსაც კონტინუუმს ეძახიან. ესე იგი, როდესაც მატერია ჯერ არ არსებობს და არ შეიძლება რომ ვინმე მიკითხოს თუ რა იყო მანამდე. აი ამ სივრცეში შეიძლება ჩვენი ტელემაყურებლებისთვის საინტერესო იყოს, რომ ეს დიდი აფეთქების მომენტი, აი თქვენ ლაპარაკობთ, შეკრული რომ იყო ერთ წერტილში მატერიას გახდათ ჯორჯ ლემეტრის, რომელიც დელი იყო კათოლიკე. დიახ.
მისთვისაც ეს უბრალოდ ალბათ პროცესის დასაწყისის შეიძლება აი მატერიალურ თვალთახედვით გააზრების ერთ-ერთი მომენტი იყო, იმიტომ რომ რელიგია არასდროს არ გადმოსცემს პროცესს, არ ასახავს თუ აი როგორ შეიძლება და თქვა რა ნივთიერება როგორ შეიძლება და დაშლილიყო, როგორ წარმოვიდა, როგორ შეიძლება და წარმოშობილიყო საერთოდ სამყარო. მისთვის მთავარი არის შედეგის და მიზანშედეგობრივად გააზრება ამისა, თუ როგორ შეიძლება და რომ ყოფილიყო სამყარო ასეთ წესრიგში და როგორ შეიძლება საერთოდ არსებობდეს სამყარო. Da, ამიტომ შეიძლება მისთვის სწორედ პროცესის დასაწყისის მატერიალურ სფეროში გააზრება ყოფილიყო ეს და ამას მიეცა შემდგომ ასეთი სახე. სხვა მეცნიერთათვის და ზოგადად ვისაც რელიგიასთან არ აქვს შეხება, მისთვის პროცესი უფრო არის საინტერესო და საერთოდ ზოგად გონებისთვის ესეც არის დამახასიათებელი, რომ შეიმეცნოს და აღიქვას თუ როგორ შეიძლება ეს ყველაფერი განვითარებულიყო. ეს მამაო იქნებ ჩვენი ტელემაყურებლებისთვის აგრძელებს, როგორ მივიდნენ აი ამ მოდელამდე, რომ რაღაც ერთი საწყისი წერტილიდან აფეთქდა სამყარო. აი დავიწყოთ ალბათ იქით, რომ ჯერ მეცნიერებმა აღმოაჩინეს ეგრეთ წოდებული ხაბლის გაფართოება, როცა ნახეს, რომ სამყარო ფართოვდება. რაც უფრო შორსაა ჩვენგან, არ სხვა, მით უფრო სწრაფად მიდი. თავისთავად ფართოვდება. ამიტომ აქედან მივიდნენ იმ დასკვნამდე, რომ სამყარო რაღაც პერიოდში ძალიან უმცირეს ყოფაში უნდა ყოფილიყო. Da, ეს უმცირესი ყოფა, როგორც ისინი ამბობენ, როგორც თქვენ ეს კონტინუუმი, რომელშიც იყო სიმების თეორია არის ასეთი, რომელიც არის საწყისი საერთოდ სამყაროს, რომელიც შემდგომ მემბრანის თეორიაში გადავიდა, რომელიც არსებობდა უმცირესი ზომის, ალბათ არც შეიძლება ითქვას, რომ მატერიული სახე ქონოდა ამას, რა უმრავლესი უდიდესი რაოდენობა, რომელიც ამოდროულად იყო რაღაც გარკვეული ესეთი შესაძლებლობისა, რომელიცაც ერთდროულად შეიძლება ყოფილიყო უმცირეს ყოფაში და ამოდროულად განგრძობილი ყოფილიყო აი უსაზღვრო სფეროში, იმიტომ რომ ჯერ კიდევ მატერია არ იყო წარმოშობილი. აი ამ პერიოდში ერთ-ერთი აი ამ მემბრანების, უამრავი მემბრანების მოქმედების დროს შეჯახებისას მოხდა სწორედ აფეთქება. როდის პერიოდშიაც ესე იგი ვაკუუმის მდგომარეობაში იყო, ესე იგი უმაღლესი დონის წნევის ქვეშ იმყოფებოდა ეს ყოველივე და ამის შემდგომ მოხდა მისი გაფართოება და გაშლა და წარმოიშვა სამყარო. და ეს პროცესი მიმდინარეობს დღევანდელ დღემდე. ამ იქით ჩვენ ერთმანეთს გაგვესხვებინა ის რაც მეცნიერული ფაქტებია, შეიძლება ჩაითვალოს უდაოდ და აი შემდეგ მოდელი, ინტერპრეტაცია. არის ფაქტი, მაგალითად, რომ სამყარო ფართოვდება, ეს შეიძლება უდაო იყოს, რადგანაც აი თქვენ შეამჩნიეს, რომ სამყარო ფართოვდება, იმიტომ რომ ეგეც წოდებული წითელი გადაადგილება. აი ალბათ ყველა თერმომაღლების უმრავლესობა მიცის, რომ ყველა ქიმიურ ელემენტს გააჩნია თავისი ელექტრომაგნიტური სპექტრი. და არსებობს ესეთი ეგეც წოდებული დოპლერის ეფექტი, რომელიც მიგვანიშნებს, რომ თუკი რაიმე ნივთი ჩვენგან შორდება დიდი სისწრაფით, მაშინ შეიძლება წითელი გადანაცვლება ამ სპექტრში, თუკი ჩვენ გვიახლოვდება ლურჯი. ხაბლის ეს აღმოჩენა ემყარება იმას, რომ სამყარო ფართოვდება. ესე იგი ეს მეცნიერული ფაქტია. მაგრამ აი ამის შემდეგ, რომ სამყარო უნდა წარმოშობილიყო, თქვა გაფეთქებულიყო ერთი წერტილი და ეს უკვე მოდელია ერთ-ერთი. იმიტომ არსებობდა თქვა ჰოლის მოდელი, რომელიც არეთახება თქვა ასეთ ინტერპრეტაციას. მორწმუნე ადამიანს შეუძლია ეჭვის და აყენოს გარკვეული მოდელი და არა ფიზიკური კანონები და ფიზიკური ფაქტები. მეცნიერულ გარკვეულ დასკვნებს და მეცნიერულ შედეგებს თონ ეკლესიაც გარკვეულწილად იღებს და მას იაზრებს და შეუძლია რომ თავის სასიკეთოს გამოიყენოს და შეუძლია რომ აჩვენოს პირიქით თავის შეხედულებაზე მას მისი შედეგიც გამოიყენოს და დაამტკიცოს რომ ეკლესიური გადმოცემა სწორედ ეხმიანება ეს და პირიქით ამყარებს ეკლესიურ პოზიციას. ეს გაფართოების მოდელი თავისთავად სამყაროს წარმოშობის პროცესში როგორც არის გადმოცემით, ეს არის პირველ რიგში ის რომ უფალმა მოიაზრა და მთლიანად მოიცვა თუ როგორი შეიძლება და ყოფილიყო სამყარო და საერთოდ არსებითად როგორი შეიძლება აგებულიყო ყოველივე ეს და შემდგომ მოხდა მისი განვითარება. ეგ დღეში თავისთავად პროცესიც რაღაც ასეთა უნდა იყოს, იმიტომ რომ არაფრიდან მთლიანად უცბად ასეთი პროცესს არასახელებს ხო, რომ აი ასეთი დადგა უცბად ხო კოსმოსიდან მთლიანად ცხოვრება. ის პირდაპირ ასახავს დღეების მიხედვით, რომ ის სხვადასხვა დღეს სხვადასხვა თქვათ ნიუტიერების სიცოცხლის ფორმის და ასე შემდეგ ვითარდება და არა ერთბაშა ერთ მომენტში. ამიტომ განვითარების პროცესი თავისთავად ექნება ამას შეხება და ეს სწორიც იქნება.
განვითარების ასეთი, აი ამ აფეთქებიდან სამყაროს ასეთი განვითარების პროცესი. იქნება თავისთავად, იმიტომ რომ დღევანდელი დღესაც ამტკიცებს ამას. თუმცა თუ რა სახით შეიძლებოდა ყოფილიყო ეს და აი როგორ შეიძლებოდა რომ სამყარო ასეთად ჩამოყალიბებულიყო, ეკლესიას თავის დამოკიდებულება აქვს და ეს მიიჩნევს რომ თავისთავადად არ შეიძლება იყოს ასეთი და ამას წინასწარვე განსაზღვრულია ყველაფერი და არა ვთქვათ რაღაც ეს არის რაღაც ავტონომიური პროცესი, ეს იყო პირდაპირ განსაზღვრული პროცესი, რისი განხორციელებაც მიმდინარეობს. აუცილებელია ეს ვთქვათ რომ უფლის მიერ არასებობიდან არსებობაში შემოყვანა ხდება 6 დღის განმავლობაში, თორე მოქმედება უფლისა სამყაროში დღევანდელ დღესაც გრძელდება, ხო, როგორც ამბობს უფალი, რომ მამაიცა ჩემცა იქს და მოაქაუნდა და მეცა ვიქ მოაქაუნდა. ესე იგი პროცესში თუ რა სახისას დააყენებს ბოლოს სამყაროს, რადგან აღდგომის შემდგომ თავისთავად აბსოლუტურად სხვა მდგომარეობაში უნდა დადგეს ყველაფერი, ეს როგორც აჩვენა აღდგომის შემდგომ მისი სხეულისა, ისევე თავისთავად სხეულს საჭიროებს ის გარემო, რომელიც მისთვის არის მისაღები. ამიტომ ეს სამყაროც სხვა პროცესში და სხვა მდგომარეობაში უნდა დადგეს. ამიტომ ეს პროცესი ჯერ კიდევ მიმდინარეობს. არსებობს წინათ მეცნიერული ფაქტები, რომლებიც ამ მოდელის სასარგებლოდ ლაპარაკობენ. აი მაგალითად ის, რომ არსებობს სამყაროს რელიქტური გამოსხივება, ეგრეთ წოდებული, რომელიც აღმოაჩინეს, რომელიც აშკარად ლაპარაკობს აი მოდელის სასარგებლოდ. ის, რომ მაგალითად სამყაროში 3-4 დიდი ნივთიერებისა, აი წყალბადი და ჰელიუმია, მეცნიერები თვლიან, რომ ეს პირდაპირ ერთ-ერთი საუკეთესო არგუმენტია ამ მოდელის არსებობისა. მაგრამ არსებობს წვიდად მეცნიერული ფაქტები, რომელსაც უჭირს ამ მეცნიერულ მოდელს ახსნას და ეს ფაქტები ლაპარაკობენ უფრო, ვთქვათ, ბიბლიური შესაქმნის მოდელის სასარგებლოდ. კომეტები მაგალითად ყარგავენ ნივთიერებას და არ შეიძლება რომ მილიონებით წლებით არსებულიყო. ან ეს გალაქტიკებს რომ სპირალური ფორმა აქვს, ფართოვდება. არც ესეთი ბევრი ფაქტია. და ჩვენ ვერწვით არა რომელიმე მეცნიერულ თეორიას, მაგრამ იქნება აღვნიშნა ის ფაქტები, რომელიც ვთქვათ აი პრობლემას ქმნის აი ამ თეორიისთვის, რომ სასარგებლოა. თავისთავად მათთვისაც წინამეგობრები არის. ეს თვითონაც ვერ ხსნიან თუ რატო არის ეს მეცნიერება როგორც თქვით განვითარებადია და თავის დროზე შეიძლება მივიდეს იმ დასკვნამდე თუ რა არის სწორი თუ არის მცდარობა ამაში. ამიტომ არის ასეთი რამ, როდესაც ამბობენ რომ დიდი აფეთქება მოხდა, წინააღმდეგობრება ფაქტიურად არ არსებობდა მისთვის და ეს გამფენადობა მის სამყაროსი აბსოლუტურად თანასწორი უნდა ყოფილიყო. და ასეთი რამე არ ფიქსირდება. იმიტომ რომ თვითონ მასის წარმოშობა და ნივთიერების წარმოშობა როგორც ჩანს არის სხვადასხვანაირი. სხვადასხვა ადგილებში სხვადასხვა რაოდენობისა არის ეს. ამიტომ არ შეიძლება რომ ეს ასეთ სახით აიხსნას. მაშინ ყველგან ერთი რაოდენობის უნდა ყოფილიყო. და არის ადგილები, სადაც აი როგორც აღმოჩნდა შემდგომ და ცნობილია ყველასთვის, არის სიცარიელეები, საერთოდ სადაც მატერია არ არის, პირიქით დიდ შავხროლებს ეძახიან, რომელიც პირიქით მატერიას აბსოლუტურად დაკარგავს. რაც იმაზე მეტყოლებს, რომ ეს პროცესი არ არის ასეთი თანმიმდევრული და არ უნდა არ არის ისეთი, როგორცაც მათ წარმოუდგენიათ. ამავდროულად მას რახან წინააღმდეგობა არ ქონდა, როგორც ვიცით, რომ არის სამყაროში სპირალური სახის დაგროვები, შეჯგუფებები, გალაქტიკების და ეს ასეთნაირად არ უნდა ყოფილიყო. ვერ ხსნიან ამას თუ რატო შეიძლება ასეთი სახე წარმოშობილიყო. იმიტომ რომ არანაირ საშუალებას არ იძლევა ის რომ ასეთ სახით ჩამოყალიბებულიყო. წინააღმდეგობა არ ქონდა მატერიას და ამიტომ ეს დაჯგუფებები არ უნდა მომხდარიყო. ასევე არის პროცესი არათანმიმდევრული იმასთან დაკავშირებითაც, რომ ზოგიერთი მზის წარმონაქმნი, რომელიც დღევანდელ დღესაც არ არის, არ ხდება მისი წვა, ეს გაყენულ მდგომარეობაში არის. არ ხდება. ან ძალიან ცოტა აღმოჩენილია ეგრეთ წოდებული სუპერნოვა ვარსკვლავები, რომელიც თუკი და მაგათ მოდელს დაუჭერთ, უფრო მეტი უნდა იყოს აქამდე დაფიქსირებული სინამდვილეში. ამიტომ აი ესეთი თვითონ შედეგები, რასაც ისინი ნახულობენ, თავად მათვე თეორიებს ეწინააღმდეგება და ჯერჯერობით ვერ ხდება ამის ახსნა. და აქ პირდაპირ შეიძლება რომ რელიგიის კუთხით ვთქვათ, რომ ეს არ არის თავისთავადი პროცესი. ეს არის აბსოლუტურად განსაზღვრული პროცესი, რომელიც რაღაც პერიოდისთვის ღვთისთვის საჭირო არის. ეს დადგენილი არის აი წესრიგში. აქ ძალიან ბევრი არის ისეთი რამ, რაც ვთქვათ, კანონზომიერება ერთი და იგივე პერიოდში აბსოლუტურად სხვადასხვა ნივთიერებისა თუ სხვადასხვანაირად მოქმედებს და ხშირ შემთხვევაში ეს ბევრი რაღაცა უხსნელი არის დღევანდელ დღესაც.
Alat mișteluar ikneba ჩემოწელიმა ყურებლებმა გაიგოს თუ კი რაიმე აი თქვა ისეთი ფიზიკური თეორია კონფლიქტში მოდის ბიბლიურ სწავლებასაც სულაც არ ნიშნავს ეს რომ აი თქვა ეს მეცნიერული მოდელი მართალია გავიხსენოთ მაგათ ისტორიიდან გეოცენტრული მოდელი რომელიც აძლევდა ასტრონომებს საუკეთესო საშუალებას გამოეთვალა ზის დაბნელება მთვარის დაბნელება შემდეგ აღმოჩნდა რომ ეს მოდელი არასწორია და შემოვიდა ჰელიოცენტრული სისტემა ასეთი ყვა იმ თქვა მაქსველის კანონები ელექტრომაგნიტური მაგრამ მისი მოდელები რომელსაც მაქსველი შედა ახლა მიღებული არაა ეს ფიზიკური ფუნდამენტალური ფიზიკური კანონები ემპირიული ფაქტები ყოველთვის რჩება ჭეშმარიტად მაგრამ ის მოდელები რომელიც მუშაობს შეიძლება ცვალებადია კონფლიქტში შეიძლება შედიოდეს ბიბლიურ სწავლებასაც უბრალოდ ეს მეცნიერული მოდელები რომელიც თავისთავად არამყარია და ექვემდებარება განვითარებას და კორექციას. და ამიტომ აი როგორც წაღან აღნიშნეთ ასეთი დასკვნები რომელსაც დღევანდელ დღეს თვითონ მეცნიერება აკეთებს ხშირ შემთხვევაში ეს თეორიული სახის ჰიპოთეტური მოდელები არის ამიტომ მთლად ესეთი 100%-იანი დასკვნები არც მათი მხრიდან არ მოდის. Da, ეს დღევანდელსაც კიდევ მიმდინარეობს შესწავლა და ცდების ჩატარება, ხო, რომ უფრო ზუსტად აღიქვან თუ რა შეიძლება იყოს, როგორ შეიძლება ყოველებს განვითარებულ და რა არის ამ ყველაფრის საწყისობა. ასევე გარდა ამისა, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ სამყაროში მთლიანად გარდა წარმოშობისა, ნივთიერების წარმოშობისა, შემდგომი პროცესები, ვთქვათ, ვიცით რომ დედამიწაზე არის სიცოცხლე. ის მდგომარეობა რაც დედამიწაზე არსებობს რომელიც სიცოცხლისთვის განსაკუთრებული და აუცილებელი არის ამის ახსნა ძალიან რთული არის იმიტომ რომ დღევანდელი კანონები თუათ დღევანდელი ცოდნა გადასახედიდან ამის ახსნა შეუძლებელია თუ რა ატომ არის ზუსტად იმ მდგომარეობაში და საერთოდ სიცოცხლე რანაირად წარმოიშვა მარტო მატერიის ოფა და მატერიის არსებობა სულაც არაძლევს იმის საშუალებას რომ აქ სიცოცხლე უნდა წარმოიშვას. ამას თავად დარვინისტების ხოდაშეს ევოლუციონისტების აღნიშნავენ რომ შეუძლებელია მეცნიერულად თავსაც როგორ წარმოიშვა პტარი მატერიისაგან სიცოცხლე მატერია. იმ ეპოქაში როდესაც ეს დარვინიზმი შეიქმნა მაშინ გავრცელებული იყო სტარი აზრი რომ შეიძლება აი მაგალითად თაგვები წარმოშობილი იყო იქ სადაც სადაც ჭუჭყია და მატერიისგან წარმოიშვებოდა მაგრამ ეხლა ყველა მეცნიერებმა იცით რომ ეს აბსურდული თეორია პრინციპში ვერ აუხსნადია როგორ შეიძლება წარმოიშვას აქაც ყველაფერი მთლიანად განსაზღვრული არის და აბსოლუტურ კანონზომიერებაში არის რაც მეცნიერება უფრო უახლოვდება რაც უფრო განვითარდება გენეტიკა ბევრი რაღაცა უფრო გაირკვა და უფრო მეტად სიცხადით არის წარმოდგენილი არანაირად არ არსებობს აი როგორც თქვათ ეს ევოლუციის თეორია არის და დარვინიზმის რომ ერთი სახეობიდან მეორე სახეობაში გარდამავლობა და მათში რაღაც სწორი ხაზის წარმოშობა ერთი სახეობიდან მეორე სახეობაში გადასვლა ასეთი რამე არ არსებობს ვერ ფიქსირდება არა მარტო თქვათ გენეტიკას კიდე დაუბრუნდები ჩვენ და ნახავთ რომ სამი საშუალება საერთდება არამედ ამოდროულად ის არქეოლოგიური პალეონტოლოგიური მონაცემები რასაც გვაჩვენებს და იძლევა არ არსებობს ასეთი სახეები უნდა რაც არის აღმოჩენილი სახეობები უფრო მეტი და გაცილებით დიდი რაოდენობით უნდა იყოს გარდამავალი ფორმა რომელიც არ არსებობს უბრალოდ ვერ ნახეს სულ აი ამ პერიოდში რაც მათ შეძლეს რო ენახა და ისიც ეს ვარაუდის დონეზე არის ორი ასეთი ფორმა ეს არქეოპტერიქსის რომელიც რაღაც გაურკვეველი არის თვითონაც ვერ ასკვნიან რომ ეს შეიძლება იყოს რაღაც გარდამავალი ფორმა. და რაც კიდე ძალიან საინტერესოა ხშირად რომ პოულობდნენ ეს გარდამავალ საფეხურებს თითქოს მე აღმოჩნდა რომ ზოგი შეცდომა იყო ზოგი კი აშკარად წინასწარ გასაზღვრული მცდელობა იყო. დიახ. მამა ვარ და მეთანხმებით ყველაზე ერთ-ერთი უმთავრესი არგუმენტი სუსტი წერტილი აი მე დარვინის ევოლუციის თეორიისა ის გახლავთ რომ ამ თეორიამ რომ იმუშავოს საჭიროა რომ ზის სისტემა იყოს და არსებობდეს ძალიან დიდხანს მილიონობით და მილიარდობით წლებში. მაგრამ არსებობს ამოდენიმე აქვს მეცნიერული დაკვირვება ფაქტი რომელიც აი ამ წინააღმდეგ ლაპარაკობს აი მაგალითად ის რომ თვარე შორდება დედამიწას. რა კი შორდება დედამიწას, ადრე ახლა უნდა ყოფილიყო და მაშინ თუ კი მილიონი წელი არსებობდა დედამიწას დავარდებოდა. ან თვარეზე კოსმური ნალექის კი ფენ. არის ესეთი ფაქტები, რომელიც არ აიხსნება. კი, ძალიან ბევრი არის ასეთი რამე, რაც უფრო აი როგორც თქვით, რაც უფრო ვითარდება ეს მეცნიერება, მით უფრო მეტად აჩვენებს, რომ ეს მთლიანად ასეთი ასაკის მიცემა სამყაროსი და დედამიწისა და ამ კოსმეური წყობისა არ შეიძლება და არასწორია. ნუ სხვადასხვა მონაცემები არის. აი ერთ-ერთი როგორც თქვით, მთვარის და მდგომარეობა. გარდა იმისა, რომ მთვარეს, თქვათ ესე, ახლოს უნდა ყოფილიყო თუ ამდენი წლების განმავლობაში, მილიარდობით წლების განმავლობაში
არსებობდა დედამიწის თანაგზავრი და თვითონ დედამიწა ასე, მაშინ ის ძალიან ახლოს უნდა ყოფილიყო, იმდენად ახლოს, რომ ძალიან დიდ პროცესებს გამოიწვევდა, რაც ფაქტიურად დამანგრეველი იქნებოდა დედამიწისთვის და ვერანაირად ვერ შეეძლებდა, რომ ის მას გაეგრძელებინა ყოფა. ასევე თვითონ როგორც ბოლო პერიოდში დასკვნებიდან გამომდინარეობს, რომ თვითონ მთვარეს აქვს თავისი სითბოს გამოსხივების უნარი აქვს და რადგან მას არ გააჩნია ატმოსფერო, ეს რახან ამდენი წლების განმავლობაში უკვე უნდა ყოფილიყო ისეთ მდგომარეობაში, აბსოლუტურად გაცივებული უნდა იყოს და არ უნდა ქონდეს ასეთი გამოსხივების უნარი. გარდა ამისა, იქ როგორც დაკვირვებები აჩვენებს, ნუ მიწისძვრები არ ხდება, მაგრამ რაღაც გარკვეული ასეთი პროცესები ხდება, რაც იმას აჩვენებს, რომ მის გულში ისევ სიცხე არის, ისევ ტემპერატურა არის, რაც მთლიანად უნდა გამორიცხავდეს იმას, რომ ასეთი ასაკის პერიოდში იმას არ უნდა ქონდეს არანაირი. ესეთი ფაქტები უამრავი, ეს კრეაციონისტების, აი მაგა იუპიტერი კარგავს სითბოს, ეს მაგნიტური ველის იკლებს, თქვა რაღაც. დიახ, თვითონ მზის გამოსხივების ეს ჰელიუმ 4-ის მონაცემები აქვს, რომელიც კოსმოსში გავრცობის თუ რა სიხშირეს და რა პერიოდი შეიძლება შემოაღწიოს მან და ნაჩვენები სადღაც 4-5000 წელს მეტს არ შორდება ეს. იმიტომ რომ ნუ თვითონ მონაცემები არჩვენებს, რომ ეს წეწინააღმდეგება იმ თეორიას, რომელიც თქვათ არის ახალ მილიარდობით წლების განმავლობაში არსებობს. თვითონ გენეტიკა არის კოდირებული სახის, რომელშიც მთლიანად არის ყველა სახეობისთვის მოცემული ინფორმაცია, თუ რა სახეობისა თუ რა შემადგენლობის თქვათ ნივთიერება რა უნდა იყოს, რა ფორმისა უნდა იყოს, რანაირად უნდა ხდებოდეს მასში პროცესი ნივთიერებათა ცვლისა და ასე შემდეგ. აბსოლუტურად ძალიან დიდი ინფორმაციას მოიცავს გენეტიკური კოდები, რასაც ქრომოსომები ქვია. და აი ამ ქრომოსომების დარღვევის შემთხვევაში, როდესაც თქვათ, როდესაც ხელოვნურადაც ერევიან, არა თუ ბუნებრივ პროცესში, როდესაც ხელოვნურად აღხდენენ მასზე რაღაც გარკვეულ გავლენას, უნდათ რომ ახალი სახეობის წარმოშობა, ან თქვათ კიდევ რაღაც მუტაციების გამოწვევა, ვერანაირად ვერ ხერხდება ამის, იმიტომ რომ არაძლევს თვითონ ეს გენეტიკური კოდირება, ეს ფორმები არაძლევს იმის საშუალებას, რომ რაღაც ახალი სახეობა წარმოშვეს. იმ პროცესის ანომალიებს უფრო დეფექტურია, ვიდრე ანომალიებს გამიწვევს ეს და არანაირად არ იწვევს ახალი სახეობის წარმოშობას. და ეს პირდაპირ უჩვენებს, რომ არაძლევს იმის საშუალებას, რომ სამყაროში ასეთი განვითარება ხდებოდა და თქვათ რაღაც ერთი სახეობიდან მეორეში გადადიოდა. არის მრავალი ცდები ამის შესახებ, თქვათ ბუზებზე აქვს ჩატარებული და კიდევ რაღაც სხვა ასე წერებზე, რომელზეც თქვათ უნდათ რომ ახალი სახეობა მიიღო, თითქოს დაადგინეს კიდევაც რომ რაღაც მიიღეს ახალი სახეობა, თუმცა ის ისევ ბუზად დარჩა, არანაირად სხვა ახალი სახეობა არ წარმოიშვა. ეს იყო რომ მათ შეჯვარების უნარი არ ჰქონდათ ერთმანეთში, დანარჩენ სახეობათან ვეჯვარდებოდა. მაგრამ ასეთი რაღაცები თვითონ ბუნებრივათაც არსებობს ყოფიერებში, თუმცა ის ისევ იმ სახეობის არის და არანაირად ახალი სახეობის წარმოშობას არ მიუთითებს. ამავდროულად, როგორც საერთოდ როგორც წაგამთქვით არქეოლოგიური დანალექების მიხედვით, ეს პროცესი რომ ასე გაგრძელებულიყო, ხო, ყველა სახეობას შორის უნდა ყოფილიყო რამოდენიმე გარდამავალი ფორმა, რომ ასეთ სახეობამდე მისულიყო, რომლის არანაირი აი ხო რო ვთქვით, ორი სახეობა და ისიც შემდგომ დაერღო ერთ-ერთი თევზი იყო, რომელიც წყლიდან ამოვიდა მიწაზე, როგორც ესენი როგორც სამეცნიერო სფეროე მაშინ იაზრებდა, რომლის მეშვეობითაც წამოვიდა დედამიწაზე უკვე ცხოველთა წარმოშობის მანამდე წყალში, რომელიც დღევანდელ პერიოდში იპოვეს ეს თევზი, დღევანდელ დღესაც ცოცხლობს. მანდ ძალიან დიდი სერიოზული პრობლემა იქნება ალბათ, იმიტომ რომ აი გამეთახვებით, რომ თევზის თვალი სულ სხვა მექანიზმია, ვიდრე ძუძუმწოვარ. ძუძუმწოვართან ლიზა ფართოვდება, ან ვიწროვდება ხოლმე. თევსთან დასურვა ლიზა. ასევე გარდა მაგისა, თვითონ ორგანოებიც აბსოლუტურად სუნთქვის ორგანოები და ეს ასე მარტივად არ ხდება, რომ ეს რაღაც ფილტრებში გადავიდეს, რაღაც გარკვეულ აღუჩებს. აბსოლუტურად სხვა ფორმა არის ჟანგბადის მიღების და განსხვავებით ფილტრების. ამიტომ ასეთი რამები დღევანდელ დღესაც აჩვენებს, რომ არ ხდება მათი ეს განვითარება, იმიტომ რომ ეს თვითონ გენეტიკაში არის ჩადებული, თუ რომელ სახეობას რა სახის უნდა ქონდეს, თქვათ, კიდაც სუნთქვის თუ ხედვის თუ აღქმის თუ ნივთიერებათა ცვლის და ასე შემდეგ, ყველაფერი არის განსაზღვრული აბსოლუტურად. ამავდროულად აი ამ პერიოდში რასაც ააკვირდებიან, ფლიან რომ მათ შეეძლეს რაღაც გარკვეული თქვათ კიდაც იმ ბუზებში მიღწევა, რაღაც
სახეობა არ არის ეს ისე გულად რჩება ნუ ახალი სახეობა არ არანაირად არ მიიღება ინფორმაციის შეტანას ვერ ახერხებენ აი ახალი ინფორმაცია რო ჩაიდოს ნანაფრით არ ხერხდება არაფრით არ ხდება რაღაც ახალის შეტანა მასში არ იღებს თვითონ გენეტიკური ის ვერანაირად ვერ შეძლებ ამას ალბათ შეიძლება უამრავი ფაქტის მოყვანა რომლის ახსნა დარვინიზმით არ შეიძლება შემთხვევით არ არის რომ ძალიან ბევრი გამოჩენილი ბიოლოგი ან ფიზიკოსი მაგალითად ლაპარაკობს რომ ეს დიდი აფეთქების თეორია თუნდაც ეს დარვინის ევოლუციის თეორია უფრო მეცნიერული კი არა უფრო იდეოლოგიური სოფხედელობრივი ფენომენია ვიდრე წინათ მეცნიერული ძალიან მნიშვნელოვანია ამ ხრივ შევხედოთ დარვინის. ალბათ დამეთანხმებით, რომ დარვინიზმის ისგან წარმოსდგა სოფხედელობამ ძალიან უარყოფითი როლი ითამაშა კაცობრიობის ისტორიაში. აი მაგალითად ძალიან ბევრი სპეციალისტი თვლის, რომ ეს დარვინიზმი იყო ბაზა, რომელსაც ჩამოყალიბდა თქვა აი ფაშიზმი, კომუნიზმი, აი ეს გადარჩევის თეორია საფუძვლად დაედო ძალიან ბევრ არასწორ სოფხედელობას, რომელსაც უარყოფითი შედეგები მოახდინა ჩვენს ისტორიაზე. დიახ. თვითონ სამეცნიერო მხრიდანაც ბევრი რამ სამეცნიერო კვლევის შედეგი არის შეიძლება ხოლმე არგებენ დარვინიზმის თეორიას. დინაც ამ წლებისთან დაკავშირებით, აი ამ პერიოდის განმავლობაში სამყარო რომ ასეთი პერიოდით უნდა არსებობდეს, იმიტომ რომ დარვინიზმის თეორია განვითარდეს. აი ამის ძიება ხანდახან ისეთ სახეს იღებს, რომ უნდათ რომ მოარგონ ამას, რომ რაღაცნაირად გამართლეს ეს თეორია. და ხშირ შემთხვევაში სწორედ აი გამოთვლები რაც არის დღევანდელ დღეს, სხვადასხვა სახით ხდება გამოთვლები ამ დროისა. აჩვენებს, რომ ეს წინააღმდეგობრივი არის და არ შეიძლება, რომ ასე მომხდარიყოს. სხვადასხვა ნივთიერებას დაკვირვების შემთხვევაში, სხვადასხვა პერიოდს იძლევა ამ ნივთიერებით დაშლისა, როგორც ესენი აწარმოებენ. ერთი სახოვანი არ არის ეს და არ შეიძლება ვთქვათ, ერთი ნივთიერება რაღაც მილიარდი წლების განმავლობაში და მეორე რაღაც უფრო გვიან პერიოდში წარმოშობილიყო. ამიტომ ეს თავიდანვე ყველა ნივთიერება, რაც არის სამყაროში, ის თავიდანვე არის ასეთად დედამიწაზე არის ეს რომელიც არ შეიძლება რომ თქვა იმ სიცოცხლის წარმოშობის და ასეთი ყოფის შემთხვევაში არ შეიძლება რომ ის რაღაც პერიოდის მეორე წარმოშობილიყო. ამიტომ ეს აჩვენებს თვითონ მათი გამოკვლევებიც აჩვენებს რომ ერთის შემთხვევაში რაღაც უფრო დიდი პერიოდი არის საჭირო და აჩვენებს რომ ეს დიდი ხნის განმავლობაში და მეორეს ნიუტერების შემთხვევაში ის უფრო ნაკლებ პერიოდს აჩვენებს ერთ ეგვე დაკვირვებაზე. ამიტომ ეს ყველაფერი რაღაც არის უფრო რაღაც როგორც თქვენ ძანეთ იდეოლოგიური სახე, იმიტომ რომ რაღაც პერიოდში ადამიანს ყოველთვის თავის მიზნების მისაღწევად ჭირდება რაღაც იდეოლოგია, რასაც მეორე თავის რაღაც გარკვეული ამართლებს. უნდა რომ გაამართლოს მისი მოქმედება და ამაო ჩვენ სამწუხაროდ ძალიან ცოტა დრო დაგვს და იქნებ ცოტა მაინც გვესაუბრა აი როგორი იყო თქვა აი პატრისტიკული შეხედულება, აი ინტერპრეტაციები ბიბლიური შესაქმის თქმის ამ ხრი ამ თვალსაზრისით ალბათ ძალიან საინტერესო იქნებოდა ცოტა მაინც გვესაუბრა წმინდა გრიგოლ ნოსელის ძალიან ღრმა და საინტერესო შრომისა პასუხი აქვს და მათღეთა შესახებ. დიახ, მე უბრალოდ კარგი არის რომ საერთოდ ასეთ საკითხზე გვიწევს საუბარი და თავარი არის რომ ადამიანთათვის რელიგიური დამოკიდებულება არ იყოს ახმული ისე რომ მარტო რაღაც გარკვეული წინააღმდეგობაში და მას თავისი არგუმენტი არ აქვს თუნდაც სამყაროს წარმოშობის თუნდაც არაყოფიერებიდან მატერიის შემოყვანა და გრიგორ ნოსელი არის ერთ-ერთი ყველაზე ისეთი დიდი მამა რომელიც ეწოდება მამათამარ და მისი განმარტება არის ძალიან მნიშვნელოვანი და შეიძლება ითქვას აი ამ კუთხით ყველაზე უფრო აღმატებულიც კი არის ავტორი რომ ძალიან ეხმიანება თანამედროვე შეხედულებებს და ის ასეთ რამეს ამბობს რომ და ასეთ მსჯელობით ასეთ წარმართავს რამეს რომ ავიღოთ ნივთიერება თავისთავად და შევხედოთ მას ნახავთ რომ ის სხვადასხვა ცნებებისგან შედგება თქვათ აი ეს როგორც არის ფერი, წონა, სიმყარე, სისველე, გამფენადობა, სახე, რომელიც რომ შევხედოთ და დავაკვირდეთ თავისთავად არის მხოლოდ თეორიული ცნებები და მეტი არაფერი. ამიტომ ის ასკვნის ასეთ რამეს, რომ ეს ყველაფერი ნიშნება ცნების დონემდე და აჩვენებს, რომ ის აუცილებლად ვიღაცის მიერ ნაფიქრი არის, რადგან ის ცნებამდე დადის. და საერთოდ ადამიანს, როდესაც აღიქვავს და რამესთან შეხება აქვს, აუცილებლად შლის ამას ასე.
Într-o să nivtere băs rogoțki mochi de pheels, misi simcari, simzimis, da, sahis, da, ase șemdec. Am ține pe vitișul ei, da, ase ahicom mars. De aia spida pe raciune, psima ze, pirda pe hazgas mare, rugurț, gone bășe uțle, roaricos. Și ase vă gone vitaris, armucnul. Brot, șemucoana samcaroșiu, ase tat rogoriț, aris, mi s-am bopsrom, upliți gone bășe mochda, ohliu, amis gazreba. Misi marțul este misi, arsta arsta este gazreba mohta, dar misi zalmosle bishem dugom, romulis, tanerkili, omodrobat, mati ertobisa. Titonam, niuterebata, sadskesobaș. Ai șem dugom, am extrași mohta, tu romuli materiisa, tu sicotsklisa, rap erioci șezlebuda, șezlebuda, horcesma, kanuterdas. Te spui, da, pirațul e nebis, ambops rom, e scoveli veratske, șek miliaris. Absolut, ideul opașii are șekmil. Dar azi ideul opașii are șekmil. Sau să-l luăm, vigatis azarșii are șekmil. Dar pe dacă nu e absolut, mesc colaferi, are zgansa zgulit, ha uidanui, dar are ragaț garca ulat, fit hopadobit, dar ragaț ha uisit ca nu-i tarba de aramet, vigatis mi-e șekmil, dar gansa zgulit colaferi, tu rogor un aicos, dar asahisa un aicos, este tu este. Mama, sam tu haro, ce nu-i drua, mui cura, este tema, ce tuli. Ძალიან მრავალწახნაგოვანი ცხადია რომ 9:30 საათი არ არის საკმარის იმისთვის ამომწურავად განვიხილოთ ეს საკითხი. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისათვის. მიუხედავად დროის სიმცირისა თქვენ მოახერხეთ რომ თავარი ასპექტები აი ამ საკითხისა წარმოგედგინათ. კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით ჩვენი ტელემაყურებლების. მადლობს პერიქით. თვითფასო ტელემაყურებლებო შეგახსენებთ რომ ჩვენი დღევანდელი სტუმარი გახლდათ თბილისის წმინდა კვირიკესა და ივლიტას ტაძრის ღვთისმსახური დეკანოზი ზურაბ ჭედლიშვილი. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისათვის. გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.